ნაწილი იყო. ინტერნეტის სფეროში კიდევ გვაქვს სიახლეები. კომუნიკაციების კომისიამ საკაბელო ჭებზე დაშვების ტარიფი 70%-ით შეამცირა, ხოლო სპილენძის საკაბელო წვლილების ფასი 80%-ით, რამაც სატელეფონო და ინტერნეტ მომსახურების მნიშვნელოვანი ფასის კლებაც უნდა გამოიწვიოს. ეს ტარიფი ძალაში 1 იანვრიდან შედის და საბიტუმო ბაზრის სეგმენტი ზოგადად არ არის იმდენად მოქნილი, რომ მყისიერად მოხდეს ასახვა საცალო ბაზარზე, თუმცა ზოგადად ყველანაირი სატარიფო ცვლილება კლებისკენ მიმართული მუდმივად აისახება ხოლმე საცალო ბაზარზეც. მომავალი წლიდან აბონენტებს მეოთხე თაობის ინტერნეტი სარგებლობის საშუალება ექნება. შესაბამის სიხშირეზე საჯარო აუქციონმა კომუნიკაციების კომისია მომავალ კვირაში უნდა გამოაცხადოს 1 მეგაჰერცის საწყისი ღირებულება სიხშირული ზოლის მიხედვით 1.700.000-დან 2.800.000 ლარამდე იქნება. კომისიაში ვარაუდობენ, რომ აუქციონის მსვლელობისას ფასი მნიშვნელოვნად გაიზრდება ცნობისთვის გასულ წლებში გამოცხადებულ მსგავს აუქციონებზე სიხშირეების საშუალოდ 33 მილიონ ლარად იყიდებოდა.